ესე იგი ჯგუფი. ჯგუფი. Facebook group. შემდეგი რესურსი რომელია? შემდეგი რესურსი, რომელიც ჩვენ Facebook-ზე გვაქვს, ეს არის fan page. Fan page, რას ნიშნავს fan page? Fan page ეს არის ფანი, ფანი როცა ხარ ადამიანის, აი მოყვარული როცა გიყვარს ადამიანი. მაგალითად, ხვიჩა კვარაცხელიას fan page, ანუ ხვიჩა კვარაცხელიას, ვისაც უყვარს ხვიჩა კვარაცხელია. მაგათთვის განკუთვნილი ხო, ვინც გულშემატკივრობს, ვინც ყველა სწორად ეგ სიტყვა ვერ გავიხსენე. ხო. Fan page, სიმართლე რომ გითხრათ, დიდად არ განსხვავდება გრუპისგან, მაგრამ არის მაინც პატარა ძალიან მცირედი განსხვავებები. Page-ზე, გრუპში ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ cover ფოტოს გაკეთება, ეს უკანა ფონის დიდი გრძელი რო არის, ოთხკუთხედის სახით და fan page-ზე ჩვენ შეგვიძლია როგორც გავუკეთოთ cover ფოტო, ასევე პროფილის ფოტო. და იქ თან შეზღუდვები არ გვაქვს, შეგვიძლია მანდაც ბევრი ადამიანი კიდე აი რა ძირითადი განსხვავება რომელია? ძირითადი განსხვავება? ჩავჭერი. აა, ჩავიჭერი გურული. ძირითადი ისაა დათო, რომ ჯგუფი გახსნილია, შეიძლება, რა თქმა უნდა, იქ არის პუბლიჩნი, ესე იგი საზოგადოებრივი ჩაკეტილი და გახსნილი, ხო? არის ასეთი ის, მაგრამ მე ყველას ვთავაზობ გახსნილი. ეს ზოგიერთი რო იტყვის მე კონფიდენციალ მეგობრებო, დღეს პროგრამებია ლამაზი ცხენი, ან ლამაზი ბავშვის გამოსახულება, ან ბუნების. ჩატში მიიღებთ მესენჯერში და ტუალეტში რას აკეთებთ, ის გამოჩნდება. არ დაუჯეროთ ვინც იმას, ვინც გეუნებათ, რომ თქვენ შეიძლება რამის კონფიდენციალობა იმას აქნათ. ყველაფერი ჩანს, ისეთი ალგორითმია სოციალურ ქსელებში და ინტერნეტ რესურსში რა თქმა უნდა, არაფერი არ იმალება. არაფერი. პირიქით, რაც უფრო გახსნილები იქნებით, მით უკეთესია. ნუ ეს ჩემი რეკომენდაციაა რა თქვენ თუ გინდა, ხო, დაკარგეთ დროთ იმაზე, რომ იმას არ გამოვაჩენ, ეხლა იმას დავბლოკავ და ის მიბლოკე და ის მოვბლოკე. ნუ ეს უკვე შიზოფრენიის პირველი ეტაპია. ხო. <laughs> ესე იგი, რით განსხვავდება პეიჯი და ჯგუფი? პეიჯი არის მუდმივად ღია. ნუ, ყველას შეუძლია თავისი პოსტის დადება. ყველა პეიჯს. ხო და იქ მერე ნასტროიკებია, როგორ ესეთი, ხო, პარამეტრები და ჩასწორება. ხო, რომელიც შეიძლება ადმინისტრატორის გარეშე დაიდოს, შეიძლება ადმინისტრატორის ის სჭირდებოდეს, ნებართვა დაჭირდეს. თვითონ შემქმნაზე მაგრამ გახსნილი რესურსია უფრო, მაგრამ პეიჯზე თქვენ მასე ვერ დადებთ. არ დაიდება. ამიტომ თქვენ თითქმის ცალმხრივი, თქვენ შეიძლება იქიდან გააზიაროთ, კომენტარი დაწეროთ, გაალაიქოთ პოსტები. გაალაიქოთ და ასე შემდეგ. იქ, მაგრამ იქ არის ოძივები, გამოხმაურები. გამოხმაურები, то есть მოდულები განსხვავდება შიგნით, არსებული მოდულები სხვადასხვაა. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა იცოდეთ. მეგობრებო, არა რთული არა მე? არაფერი. არაფერი არა რთული. თუ გერთულებათ, აგერ ყავართ გურული მასწავლებელი და მოდით ჩემთან. ხო, გურული მასწავლებელი და მიდით ამას. სწავლებაზე მე ვირევ პასუხისმგებლობას. შენ, აბა მე გამანებებ თავი. მე უკვე ნერვებია, მეგრელები და იცით, ძალიან სუსტი ისა გვაქვთ ნერვული სისტემა და ამიტომ ხო და რადგანაც სუსტი მოგვანდეთ გურულებს. ერთი გურული ხო მოგიმზადეთ, რა გინდა დღეს გამანებეთ თავი. აცი მე ხო, აცი მე მოვულის. თან სამენოვანია. რუსული, ინგლისური და ისა ქართული. ქართული, ხო, ქართული..